მოკლედ აღარ შემიძლია. დილას ჩაი, შუა დღეს ჩაი, საღამოს ჩაი. მერე კიდე ჩაი, სულ ჩაი, ამ ჩაის დალევასაც ვარ გაცლიან. ჩაი, ჩაი, ვინ არის? რა ხდება? რა ამბავია? ო! ო! აბა შევედით ბავშვებო? რას ვეუბნებით ირაკლი ბიძიას? გამარჯობა, ირაკლი ბიძია. გამარჯობა პატარა ტორონჯაძეებო, დიდოც. გამარჯობა, იაკი. ბავშვებო, აბა დასხრით ეხავე მოვა. კარაქიანი პური გამომზადე, ჩემ ბიჭებს, იმიტომ რომ ჩემ სახლში ესეთი არეულობა, ესეთი მწვერია, ხო? გასაგიჟებელი და აქ ჩაის დავალებია თუ შეიძლება. აი, ახლა ადუღდა წყალი. ახლა ადუღდა. მურაბა ხო? კი, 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 შინდი, კომში, ლეღვი საზამთროც უნდა იყოს იქ. ყველაფერი უყვარდა. შეხედე, ნახე, ხო. აბა, მოდი ბავშვებო, ესე იგი ხომ გახსოვთ, მოწინააღმდეგის არ უნდა შეგეშინეთ, ხო გახსოვთ? როგორც კი ბურც დაიჭერთ ხელში, ეგრევე გარდიხართ მოწინააღმდეგის მხარეს. იქით ამხარეს. რას ლაპარაკო ქეთება? რას ლაპარაკო? რა ბურც აიღებენ ხელში, კაცო? რა ბურც აიღებენ ხელში? ამერიკული ფეხბურთი მეგონა უცებ. ხო, ამათ ხო დღეს სოკერი აქვს სათამაშო. აჰა, სოკერი, სოკერი. მოდი ერთი მოდი გითხარი. მითხარი ლაშა ამიხსენი წყნარად რა ხდება მთელი ტორონჯაძეები რომ შემოვარდით ჩემი ჩათვლის მოედანში. მითხარება რა ხდება? რა ხდება ერაკლი? დღეს არის ის დღე ბავშვებს ჩემ ბავშვები რომ მომიხსნეს იქ გუნდის ბავშვები. ასაკი რო ქონათ გადაკეთებული და ჩემები რომ მიმყავს ახლა სათამაშოდ ის დღეა დღეს. დღეს აქვს თამაში. რა შეგარაგო? აბა ეხლა ეს რა მითხარი იცი? როგორ მიხვდნენ რომ ამ ბავშვებს ასაკი ქონათ გადაკეთებული? რა მიხვედრა უნდა და ერაკლი? ზოგს წვერი ამოუვიდა და ზოგს კიდე ჯარმა მოუწია. აჰა, აი და ეს მოკლედ ფეხბურთი კარგია, ფეხბურთი, ფეხბურთი. აა, კეთუსი, რა ზეფიქრობდით ახლა? აი, სამტრედიამ ხო აჩუქა ერთი ვარსკვლავი სოფიო ფეხბურთს. ახლა ისმის კითხვა, აჩუქებს თუ არა კიდე ორს? Good job, good job, კიდე ხოჩა. მიში კომამა. ხო გახსოვს რაც გასწავლე? კი, ირაკლი ბიძია. ბურთკი ბურთმა მცემენ, მაშინ მე გავიწევი მოწინააღმდეგის კარის კი. თუ დამეწევიან და წამართვან, უკნიდან ჩავარტყავ. მე გავიწევი და ჩელცმარს მეხარე. ისე ჩავარტყავ, რომ მეურეც აღარ მოუნდეს. ბიჭო, რა საკეთ? ირაკლი, კიდე ეს უნდათ კაცო ამათ, ა? ისედაც სულ ჩხუბობენ, გამაგები. არა, არა, ლაშა, გეფიცები, ეს თვითონ დაღამატეს, ეხა ჩავარტყავ და ვეხმარები, მეურეც არ მოუნდეს, თვითონ. ირაკლი, ხო, ხო წამოხვალ დღეს თამაში. აბა რას ნიშნულოვანი თამაშია რა ირაკლი ესო დავაგოთ ხო ტურნირიდან გვარდები რას ლაპარაკო აბა წამოვალ აბა რას ვიზავ ლაშა ეხა ვიღაც ლუის ენრიკეს გატვნილ ბარსელონას გულშემატკივრობდა ეხა ჩემი ტორონჯაძის გატვნილ ენგურის თამაშზე როგორ არ წამოვალ რას ლაპარაკო ერთი ეს მითხარი ტაქტიკა თუ გაქვს შერჩეული უკვე ამ თამაშს ანუ როგორ ტაქტიკით ითამაშებ იცი რა მაინტერესებს აი ეს ტიკი ტაკა გექნება დუბლვე კატენაჩო თუ რა უჯარი მოდ რა უჯარი ასე ქვია ჩემ ტაქტიკას ერთი. უჯარი მოდი. აი, ბავშვები ხო შედიან სტადიონზე. ბავშვები შედიან სტადიონზე, მე გარედან უყვირი. უჯარი მოდი. ეს ახალია? რამე? ხა, ხა. ხო შეიძლება იგი ახალი და წარმატებული იქნება ხარ ახლა. მე შენ მე უკვე ხედავ შენ წარმატებულ წმელად. კი, კი, შენ ბავშვთა ფეხბურთში არ დარჩები. შენ წახვალ მე დიდ გუნდებს გასვდი. აი, ლაშა შეხედე. დიდ წარმატებას რომ მიაღწევ, მე უკვე ხედავ ახლა შენი კარიერის ბოლოს, რომ გამოდის წიგნი, შენი მემუარების. ესეთი კრებული წიგნი გამოდის. არა, ნუ მე ვხედავ ახლა და შენ თუ გინდა იჩქარე, თუ გინდა ინელე, ვხედავ. ეხლა როგორ არის შეხედე? წიგნი გამოდის, სათაურსაც ვხედავ. ლაშა ტორონჯაძე, კარიესიდან ჩემპიონთა ლიგამდე. ჩვენი ჰა? გამოიგონე. რა ვიცი, ეს ვაიცი, ეს ღია, ღია. ვიდა. აბა რას მეუბნებით სანდრო ბიძიას? გამარჯობა სანდრო ბიძია. ვა, ნახე ტორონჯაძეები იყვებებით არა? როგორ არის? ის ურჩევნიაო, ხო? აი, აი. ირა. ხო. ნახე შენი გუნდისთვის მოვიგონე სლოგანი, ძალიან მაგარი. დააკვირდი როგორ არის აზრობრივად. ენგური ქართული ფეხბურთის ჰესი. ა? ლაშა აი ახლა არ თქვა რომ ეს მოდის დღეს თამაშზე. დილი დაურეკე ირაკლი. რა ქნა მე გულშემატკივარი მჭირდება. მოდი ხარ ესე იგი. რა ხქნა მოვდივარ, მოვდივარ, აბა რა ხო იცი როგორ მიყვარს ირაკლი ფეგურს. თან რამდენი ხანი არ ყოფილვარ. აუ, იცი რა მიყვარს ყველაზე ძალიან. აი მაყურებლები იმას რო აკეთებენ ხოლმე. შტორმი ირაკლი, შტორმი რა თქმა უნდა. ვაი მე სანდრო.
სადიო დედიკო, მოდი კარაკიელი ფულშეჭ. მოდი. აი აზრია ეს. მოდი აბა, აბა ბავშვებო, რას ვეუბნებით სანდრობიციას? გემრიელა მირთვის სანდრობიზია. დაღიჭეთ და მოიგეთ. არა, არ გახლავთ. არ ვიცი მოვა თუ არა. არ დაურეკავს. არაჯერ ბატონო გოგი, მაგრამ მალე დამხლით. კარგად ზანდებოდეთ. ხალ ბატონო ნონორე, შეიძლება ხო? დაბწანდით. სალაპარაკო მაქვს მნიშვნელოვან თემაზე. ესე იგი, რა მინდა გითხრათ? თქვენი სიტყვათა ძვირფასი მარაგიდან ერთ ორ მარგალიტს ხوار გამოიმეტებდით ჩემთვის. ინებეთ. დიდი მადლობა. ესე იგი, ირაკლი ჩხეიძის კლინიკის ახალი დირექტორის მოადგილეს ტექნიკურ დარგში რაღაც დეტალები აინტერესებს. ესე იგი, რა მევალება, რა ფუნქცია მოვალეობები მაქვს, ხო უნდა ვიცოდე? მე ძალიან პასუხისგებლიანი კაცი ვარ, როიცოდე თქვენ. ესე იგი, კლინიკაში არსებული ტექნიკის მონიტორინგი, უნდა გაარკვიოთ ექსპლუატაციის ვადა, ცვეთის ხარჯები, ვინ არის მომწოდებელი. ვაიმე, ორი კვირა მომეცით და ვინ არის მომწოდებელი კი არა, მომწოდების ნათესავი ვინ არის, საიდან მოდის, რა უნდა, რა მიზანია, რა მიზანია. ესე იგი, ყველაფერს გაგირკვევ დეტალებში ზეპირად, ვეცოდით მე ერთ კვირაში. წამლის დისტრიბუტორებთანაც გექნებათ შეხვედრები. ინგლისურად ხომ ლაპარაკობთ? დედა, ვილაპარაკებ, არ გავჩერდები ახლა, რა აზრს გამოიტანენ, ეგ არის საქმე, თორემ მე რა გავჩერდები. შესაძლოა რაღაც საბუთებზე ხელის მოწერაც დაგჭირდეთ. ხელის მოწერა მე რო ვიცი, ისე უნდა კიგენაცალე თანახმარ, მაგრამ რა მაინტერესებს იცით კაცო? ამდენი საქმე თუ ეთ პეტრა მდივანი გოგო აგვაყვანა რა იქნებოდა. გამარჯობა. ერთმა გამარჯვებული გატაროს, შენ გენაცალე ისე უცავე და ჩემოვედი დამავიწყდა სამისკა. რა მინდა იცი მეთქო, რაღაცა უცნაური კლინიკა კაცო. ძღოლი თქვენ არ აკავთ, დივანი თქვენ არ აკავთ, ის კი რა გუშინდამდე მეც კი არ ხარ. მოკლედ არ ინერვიულოთ, თქვენ დივანი იქნება, გვეყოლება. არ იქნება. 1000ჯერ უთხარი ირაკლის, ავიყვანოთ მდივანი მეთქი და მაინც არაო. 1000ჯერ ცალსაკეთქვა კი არა, ერთიანად უნდა შეურიოთ, ძალა ერთობა შეო, ხო გაგიგიათ? შეძახილმა ხმე გაარხმო, ირაკლის ასაჭი მეთოდით ხანს მიცოცხლე, მაგრამ კი, კი, შეგნებული ბიჭია და უარს არ გვეტყვის, მაგრამ რანაირი კლინიკაა კაცო, დავდიოდი ვიფიქრე, დავათვალიერებ გულს ესე ამონებად, ხო შევედი მეორე სართულზე გამინათ და გული, შევედი მესამეზე ვიფიქრე, მეოთხეზე სამალთქო და ამედი და სად არის? არ არის. დედა, ეხა რო თქვი არ არისო, თქვენი პირველი ქვარი დამიდგა თავზე. სპეტაკი პიროვნება, ერთ სიტყვათა და კაკალგურში გაარტყავდა. რო ფიქრობ ახლა, ჩემთვის მე ესეთი ნათელი ადამიანი არ მახსენდება, რაღაცა განსაკუთრებული ინდივიდი იყო, პერსონა იყო, პერსონა დადიოდა ქალაქში. აბა ახლა მესამე ქვას კი არ გავდადე და რაღმედი იყო თქვენი ქვარი რო დააღებდა მესამე. აჩერდებოდა. ისე ჩვენში დარჩეს და ბევრი ლაპარაკი. მე სხვისი კი არა, ჩემიც მე არ მიყვარს და არ შემილი. აბა წავედი, თქვენ არ ინერვიულობთ, რომ დივანი გვეყოლება, ნათელი გეფინო. გამარჯობა თეო. რატო რასაკეთე? ოთო მესიჯი მომწერა და მაინტერესებს ბოლოში რა წერია. აჰა. ამ ხელა ტექსტი დაწერა და ბოლოში მაინც არ დავიწყა მიეწერა ჩემო სულის კოკობო. ხო წერ მომიტევი რა, ბებია მისის დასაფლავებაზე რა ხდებოდა. Ну რა უნდა მოგიყვა ახლა? წავედით ნუგოს მანქანით. უკან ვისხედით მე და ოთო. წინ ნუგო და ნუგოს ზღვის კოჭი. ეხლა 40-ზეც დაპატიჟებული ვარ, წლის თავზეც და რამოდენმე თვის მერე კიდე რაღაცა საგვარეულო შეკრება იგეგმება და იქაც დააპატიჟეს. რაღაცა ერთ უნდა გავაგებინო ამბიცი, რომ თავისი ყურადღება ვინმე სხვაზე გადაიტანოს რა. და რო უთხრავ წყვეთ შენთან ყოველგვარ დიპლომატიურ ურთიერთობებს. დაიწყე ხო? და კაი აბა პაკა. კაი რა გჭირს თეო? მე რა მჭირს? ნატა და ერთი ოთო დადიო და ამბარში და რო გაწყვეთ ურთიერთობა, მე რა ეგეც აღარ იბლის. ისე დღეს იყო ვინმე? კი. ერთი ბიჭი იყო შეყვარებულთან ერთად მოსული, მაგრამ ისეთი მორცხვი იყო, რომ ვერაფერი ვერ შეუკვეთა და წავიდა. და გუში ხო საერთოდ გავგიჟდი, არავინ არ იყო. ესე მივიდოდი ცარიელ მაგიდასთან, უკაცრავად რასინებებთ. მე რა დავჭდებოდი, აუ ერთი ყავა თუ შეიძლება და ესე მთელი დღე ვსვამდი ყავას. აჩა, და ნატა, მე მგონი ყავა უნდა გავაიაფოთ.
გავაიეფოთ კი არა, იცი რას ვფიქრობ, რაღაც აქცია უნდა მოვიფიქრო. აი მაგალითად, ყველაზე მეტ ფულს ვინც დახარჯავს ერთი კვირის განმავლობაში ჩვენთან, იმას ვაჩუქოთ 50%-იანი ფასდაკლების ბარათი. ვაიმე, ნატა, ძალიან დიდი მადლობა. გუში რა შუაში? ანუ გუში რაც დავხარჯე, ნახევარს უკან დავიბრუნებ, ხო? კავა გამიკეთე რათ. აჰა. ჩემო სულის კოკოვო. დღეს მექნება ბედნიერება თქვენ თვალთა ხილვისა. მოვა. და შენ გონია რომ ესე უბრალოდ მოვა? ჩემი აზრით შემოფრინდება. ან გაჩნდება. ან ჩამოვა ზემოდან. მადლობა თაო. ნატა. აი ესე ანგარიში რა. ნუ რა ვქნა ეხლა პირველი კლიენტი ხარ. აბა, მიდი ხო. მიდი თქვენი ძით მიჭებო, მიდი ცეცხლი დამინდეთ ხო. ო. ვაშიკო, მიაქვა ნუგეშინია. მიაქვა. სათხარ თქვენ ამდენ ხანს. სათხარში ჯეფენოვანი მაყიდინა, მე ლიმონათი მაყიდინა და ჭამდა და ველოდებოდი. გამომარჩი. უნდა გახდეს თუ არა საქართველოს ექსპერიმენტის ქვეყანა. რატო უნდა გახდეს ირა? გასაგეთ. შენ არ მომეცი წაიკითხე. მე რა მეს ისთვის მოგეცი სკამი ჭუჭიანია და დაიფინეთ ხო? რას კითხულობ? აა, გეთქვა. გაინძერით კაცო, გაინძერით რაღაცა, გააკეთეთ ისე მაინც ირბინეთ, ა? აჰ. ირა. ხო. აი ხა ამ თამაშის ყურებას ის არ ჯობდა, შენთან რო უყურებდით მაშინ ბარსარიანი. ვაი, ვაი მე სანდრო, გეხვეწები მაყურებინე რა, ის რომ აყიდინე ჩაბერე მიდი. ჩაბერე. ა, ნუ დაჭალეთ ეგ ხაზი. გაჩერდი, გააჩერე შენს კიდეს. შეიძლება ბავშვებს ხო ხედავ რა. ნუ. გაჩერდი სანდრო. ჰე, გაიქეცი. გაიქეცი, კაცო. გაიქეცი ახლა. გაი. არა. ცელოფანის პარკი რო გაგასწრებს ფეხბურთს. შვიდი ნომერი, უჯარიმოდ. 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 გაეხსენი. გაეხსენი. გაიქეცი. გაიქეცი. გოზინაყი. გოზინაყი. რა გოზინაყი ლაშა? კარგი რა ქეთებანა, კარგი რა. 9 ნომერი. 9 ნომერი გაიხსენი. გაიხსენი. მამიკო. კარგი რა ქეთება, რას ნუ უყვირი რა? მთელი თამაში არაფერი გაუკეთებია რა. რას ხვი არაფერი გაუკეთებია? ცოცხალ კედელში ხო იდგა. ირა. ეს თამაში ხა იცი რომელ ფილმს მაგონებს? თეოლას? არა. ბურთი და მოედანი? არა კაც. აბა პირველი მერცხალი? რა შუაშია ირაკლი რა გჭირს? აბა რომელ ფილმს გაგონებს? სხვისი შვილები. რა სხვისი სხვისი შვილები? აი ხა აქ რამ გაგახსენა სანდრო ნუ გამაგიჟე. ირაკლი შეხედე რამდენი სხვისი შვილი დარბის ჩემი რომელიმე. 10 ნომერი. 10 ნომერი და დარტ დარტ მაგას არა мама მაგას არა мама ბურთს დარტ როიტეხე ეს მუსიკა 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 შენი შვილები უნდა შეგეყვანა კრიუზე კარგი რა ირაკლი რა აი მისცეს ყვითელი ბარათი კარგი რა დედიკო რა რა ყვითელი ბარათი კეთე რა ყვითელი ბარა წითელია ეგ ო დაიწყე ხლა შენ წითელი ყვითელი შენი მოსაწონი ფერი ხო ვერ ნახე რა აჰა რა შეკეთე რა შეკეთე რა იჭხუბა და გამოაგდეს ა მოდი აქ მოდი მოიცა სად მოვიდეს ოფლიანია ბავში გაცივდება პირდაპირ გასახდელში წადი დედიკო გამოიცვალე გაცივდები გასახდელში დედიკო გააგდეს გააგდეს და დავჭით 10 ეხა როგორ ხა უნდა მომიგოთეს და აუ ირაკლი გამიჭირე ერთი წამი და ტრენერ მომისპირე მოიცა კაც ჩარევაა საჭირო ეხა მოხედავ რა არის ეს ისთვის გაკაგ ცარიელი როა კარგი რა სადრო შენი თავი მაგას ლა მომისმინე ერთი შეხედე ეს 7 ნომერი რო თყავს აქ აპორნა დაყენებული ვერ ხედავ რო სწრაფია გადაწიე რა კრაიზე ჩაწოდება ეხერხება ეს ხუთი კაც დაცვაში რადგინა ეს ამოწი აქ გადადის ზონალურზე გაიგე ეს კიდე აქ რო ყავს პილა ესეც კრაიზე გადაწიე და ეს ბიჭი ხუთი ნომერი შეწია ცენტრში გაიგე გაშალე თამაში აჰა მიდი მართალია ხოჭი შვიდი ნომერი მოდი აქ 17 ხარშე ჰენ ა
გამარდება დაიღალნე რა ბავშვები. ჰე? აი სანდრო, შენი ბრძნული ტაქტიკა გამომიხვედი აქ ფერგიუსონი. ირაკლი, მოიცადე რა, ჯერ ურემი გადაბრუნდეს და გზა მერე გამოიწვია. ხუთი ნომერი შენ თავზე აიღე. ყოჩა ხუთი ნომერი. ყო გაიკეცი ხუთი ნომერი, გაიკეცი. დარტყი ხუთი ნომერი. მარტივი ხუთი ნომერი. ბოდიშ ხუთი ნომერი. ყოჩა შვიდი ნომერი. გაიკეცი. მიეცი პასი. მიეცი ცხრა ნომერს. მიდი, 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 მიდი დარტყმა. გო! გო! ოჩახ მამიტო. ოჩახ სანდრინიო. ოჩახ, შენ მახარაძე აღარ ხარ დღეიდან. შენ ხარ დღეიდან სანდრო ფერგიუსონი. ირაკლი, ეხლა ჯერ სადა ხარ? ეხლა მოცეკვავე გოგონები გამოვლენ. მერე? მერე? აი. დუმს დღეს ბულბული. რატომ და ხალბატონო, მანქანა ხო ჩამომდის და ხო? ველოდები და ხო ამოწმებდი ყოველ დღეს ადარი რა შევა, როდის ჩამოვა. ხო და გუშინ ღამეს შევამოწმე და მანქანა კი არა, მთელი გემი გაქრა. როგორ თუ გაქრა? აი, გაქრა, არსად არ არის, ვერსად ვერ ვიპოვე. სად არ დაურეკე, ყველგან დაურეკე, იმ კომპანიაშიც დაურეკე, გადამზით კომპანიაში, იმპორტშიც დაურეკე, ბოლოს სადაც იყო, არავინ არაფერი არ იცის. ბოლოს ანისას დაურეკე. ანის რატო ხო დაურეკე? რავი, რავი, მაინც არ მეძინებოდა ფერი მოვიკითხავ. იქნებ მეკობრეებმა მოიპარეს შენი გემი. კარგი, ძა ხალბატონო, ხმელ თავშუა ზღვაში მეკობრეებს რა უნდა? ჰა. ეგრე შენც რა გინდა მორგში, მაგრამ ხო ხარ? ესე მართლა რა უნდა მოსლოდა ამ გემს, სა უნდა წასულიყო? იძირება გემი მაგრამ. ო გოგი, როგორ ახარ? გენაცვალე რაო ბაბუაშენმა, რაო რა თქვა, რო გაიგო შენი მანქანის ამბავი? ბაბუა ჩემი რა სიტყოდა ეხა? შავმაკატამ ხوار გადაუცურა გემს წინ. რაკაცა, უცნაური ხალხი არიანა. ნონორე, გენაცვალე. როგორ ახარ? შემომხედე ერთი მერთო ერთი თეონა დავითაიას დაანახა. ჩემი თავი 6 წელი აბარებდა სამედიცინო ინსტიტუტზე და არ დაცადა იმ საწოდებს. შეხედე როგორ წეალებს. ციბრუტივით. მერთო მატერიალი ბრავალჟამია. რა მინდოდა ერთად? მოკლედ, არ ინერვიულო შენ. დივნის საქმე მოგვარებულია. როგორ? უნდა ავიყვანე. აიყვანე? კი, კაი გოგო. ირაკლი? რატომ და ირაკლი ამ პატარა საქმეზე ირაკლი შემაწუხება მწვიმანეს? ხო მაგრამ ხელმოწერა? და ერთხელ დაუჯერ მომიწერია ხელი ირაკლის მაგის. ხო მაგრამ ხელფასი საინა უნდა გადაუხადოთ? ო კაი ამას გეტყვი. მადლენასთან ვიყავი ახლა ჩასული ბუღალტერიაში, როგორ მოკეთ მოტეკილა საწყალი. მოკლედ მსღოლი რო ყავდა ჩვენ რაღაცნაირი უშმური კაცი რო იყო, მახო მახო მალხაზი ხო გახსოვს? ეს მალხაზი თურმე კატრონული იყო, იღებდა აქცევდა ამ საუკეთესო კლინიკას ფულს ჩუმად და არაცხადებდა. და ეხა იმას ხელფას და შემოვაჭრით და გადაურიცხავთ ამ ახამ. მალხაზი იღებდა? აბა ჩუმა და არ იღებდა ხმას სასიკტილე. მართლა? იძახე ხა მართლა და გამარჯობა, როგორ გეუბნები ასე. შენ აწი საქმე აღარ გეკნება. დაჯექი გენაცალე, იბანტე ვარდები, იყავი შენთვის ქსოვე, კერე რაღაცა კომპიუტერის ჩარტე, გაეთამაშე თამაში რაღაცა შეფერებული. რაღაცა აკეთე. გასახსენებლის მეტი რა ყავს? გაიხსენე ზოგი ცოცხალი, ზოგი პტარი, 1 2 3 4, აბა კარგად იყავი გენასთანე ნახავი. რაღაც აგვიანდება თვალთა ხილვის ბედნიერებას. ალბათ საჩუქრების მაღაზიაში დიდი რიგია და მაგიტო იგვიანებს. ხო, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საჩუქრების მაღაზიაშია დიდი რიგი და არა ცხოველების, ფრინველების ან კინაკავეული. აუ, ნატა. ვიფიქრე და მივხვდი, რომ ოთო თოვლის ბაბუას ჯობია. რატო? რატო და საჩუქრების თვითონ მოაქვს და ლექსაც თვითონ ამბობ. ერთი ჩვეულებრივი უბრალო ბიჭი.
ერთ უმშვენიერეს, უვამაზეს, შავგრემან გოგოს ეძებს. ნატახვიაო ამბობენ და თქვენ ბრძანდებით? მოხედი ოთო. მე არ სადაც არ წავსულარ. ჩემი ფიქრები მუდამ შენ დაკტრიალებს. გამარჯობა ოთო. გამარჯობაო ოთო. ოთო წამოდი დასხდეთ. წამოდი. ნატა. ამას ბებია მოუკვდა თუ შეეძინა? ოთო, არ გინდა შენი საყვარელი ადამიანი დაპატიჟო ყავაზე, ჩაიზე, წვენზე? რა თქმა უნდა. და ხაჭაპურზე, პიცაზე ან სალატზე? წვენი მოგვიტანეთო. როგორც ბცანე. წვენი მოგვიტანე, კარ წვენი. ოთო, ისე მნიშვნელოვანი საქმე მაქვს შენთან. თუ გინდა უმნიშვნელო იყოს, ნატა, მთავარია საქმე ხომ გაქვს. ხო. კი. იცრარი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ყურადღებისთვის, საჩუქრებისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მან ეგ საჩუქრები ძალიან ერთფეროვანია. კი, მაგაში მეც გეთანხმები. ხო, აი, ვიცოდი, რომ გამიგებდი. მე შენ ყოველთვის გაგიგებნა და. ხო, აი, მე ვფიქრობდი, ხო არ შემოვფრინდე. გავჩნდე, ან ზემოდან ჩამოვიდე მეთქი, მაგრამ სულ სხვანაირი სიურპრიზი მოგიმზადე. რა სიურპრიზია თო? მაესტრო. Nugo? Tu altar metasi kharshen rogots gaprenili khokhobi chemi gulis vardi shen kha chemi sulis kokobi გიყურებ და საგზლად ისევ თვალთაზით ბოსმათა სულის უან კოკობს ნადარებო შვენიერო ნატა სულის კოკობს ნადარებო შვენიერო ნატა შემდეგ ჩვენი კადა ერიდება ძაღლებს თუ ტყიანად მოიცევა ხელს ვერავინ ახლებს ამის შემდეგ ჩვენი კადა ერიდება ძაღლებს თუ ტყიანად მოიცევა ხელს ვერავინ ახლებს ამდენი ხალხი ბარში არ მახსოვს. რაიმე სანამ ოთო სიმღერას დაიწყებ და ერთი კაცის კი არ იყო და ეხა შეხედე რა ამბავია. გაოცებული ხარ ხო? გაოცებული კი არა, თეო, სულის კოკოპი ვარ.